მინდა ვთქვა, რომ დღეს მართლაც განსაკუთრებით მძიმე დღე არის, ფიქრობ ქვეყანაში დემოკრატიისათვის, რადგანაც ხელისუფლება აკეთებს იმას, რაც არც ერთ ხელისუფლებას ჩვენამდე არ გაუკეთებია. მე გაგახსენებთ, რომ არც ერთი მერი ალბათ ამ ქვეყანაში დედაქალაქისა, ვინც იყო, არ იყო ეტალონი, ვთქვათ, პასუხისგებლობისა თუ წესიერი საქმიანობისა, მაგრამ არც ერთ შემდგომ ხელისუფლებას არ გაუკეთებია ის, რომ მით უმეტეს აღარ ლაპარაკობ ყოფილ მერზე, მოქმედი მერის მიმართ ამგვარი პოლიტიკური ტერორი განეხორციელებია, ისე როგორც ახორციელებს პოლიტიკურ ტერორს მთელი აი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ათასობით ჩვენი თანამემამული სადმი, რომელიც იქნა დაკითხვაზე დაბარებული, დღევანდელი მონაცემებით მინიმუმ 15000-ია ასეთი ადამიანი, თბილისში მარტო 2000 ერთ საქმეზე დაიბარეს და დაკითხეს, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი რაღაცნაირად ან პირდაპირ ან ირიბად იყვნენ და არიან ნაციონალურ მოძრაობასთან კავშირში. და ჩვენ ვხედავთ მთელი ქვეყნის მასშტაბით პროცესს, როდესაც ადგილობრივ ხელისუფლებაზე, საკრებულოებზე, გამგეობებზე, სოფლის თუ მუნიციპალიტეტის დონეზე მიდის ეს შეტევა და ხელისუფლება ამ ქმედებებს ახორციელებს საკმაოდ გეგმაზომიერად, წინასწარი განცხადებითაც. ჩვენ გვახსოვს პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის, რომლის ინიციატივა, რა თქმა უნდა, ასეთი პოლიტიკური გადაწყვეტილება ქვეყნის უმაღლეს პოლიტიკური რანგის, როგორიც არის ქალაქის მერი, ვთქვათ, სამართლებრივ დევნასთან დაკავშირებით განცხადება, რომ თუ ოპოზიცია არ შეიცვლის თავის, ვთქვათ, ტონს, თუ გაგრძელდება ხელისუფლების კრიტიკა, და რიტორიკა გაგრძელდება, აბა ოპოზიციამ რა უნდა აკეთოს, მაშინ გაიზრდება პროკურატურის წინ რიგები. აი ამ პოლიტიკის განხორციელებას აქვს ადგილი, მიმდინარეობს სრულმასშტაბიანი პოლიტიკური ტერორი.